უკვე სასამართლო. მე დავაფიქრებ, რაც ხდება, რაც ხდება. ანუ თუ აქ შეურაცხყოფის ფაქტს ადგენენ ჩვენი მხრიდან ამ იმას მხრიდან. ამაზე შემიძლია საქმე დავიწყო. თუ ამაზე სურვილი გაქვთ. აი მაგას გეუბნები. მე პრობლემა არა მაქვს. მერე აი სურვილი მაქვს. ხო და. არა ვაგებთ ამიტომ. შეურაცხყოფის ფაქტ არა, შეურაცხყოფის ფაქტი უნდა არსებობდეს კანონთან შესაბამისად. თუ უნდა იყოს გინება, ლანძღვა, გაფორმე და გადამაქცევები ჯარიმას. აი დაწერე. ეგრე არ ხდება რა. ეგრე არ გეუბნები. არ მინდა რა ახლა მარინა რო შემაგინე რას მინდა ახლა მარინა. თქვენ იმ მარინა გინება მარინა გინება რას მინდა? რა არის გასაგები? გინებით ვერ გავიდა ის ასაკეთებია. ჩამოდღვი გაგე. ეხლა მოვიდეს თელასი და თელასში მოვიდეს, თელასთან დავჭიროთ რა. უკვე ჩვენ ერთმანეთს ხელზე აღარ მოგყიდავ. ეცნობი არ ვარ ადელია წაწყვეტი კაცო მე თელას რთული უნდა იცი შენ? შენ ელექტრიკა რო აკეთებ ამას თანხა უნდა. ამას რთული უნდა შენ იცი გაკეთე. ხო, აბა ისე არა გააკეთებ. იმან ისულელოს ახლა გეიგებ და მე ფულებს გამიხსნი. დაჭირე ოქმი გოუშვით. კი, მაგრამ რატო არ წერთ, კაცო? თუ არა და მაშინ სხვა ორგანო, მაშინ მთავარ პოლიციაში უნდა მივიდეთ. დაწერე რა ან სამი თუ რა? სასამართლოში. რა რატო უნდა კაცო ეს რა რა ხდება ეს? ჩამოვწეთ ისი აქ წინ არ გუშინ მივუწია მოკლე ჩართვა, ძენი ეხლა არ არის და ისინი არ არის. ის ამას ავაგებიები რა. ამიტომ მე ამდენი კვალი ამას უნდა მითხრა. გამოვიგაგე. ხელი ჩაჭირე, მაგრამ გიკვდი ხარ, კაცო. ვინ არის შენი ის ალაპარაკოი და ვინ არის შენი? უნამუსო შენ შენ გახუჭებულ თელას მოვა ეხლა გავიკვირდე. სინჯის ლამსიდან გაეცხილო. გაჩერდიენმა რა ქნას ეხა ნექინა. ერთი წუთი ბებო რა ეხლა ხელი აწიე, ხელს მე ფიცავდნენ ის ვიყავი, რა ქვია, პოლკოვნიკი. მთელი რაიონი ვერ გამახელს. აი, და ეხლა ჩაიწერე. უფრო ჩაიწერე რა ეგ ნომერი მე. ხო, ისი საუბრობა რომ შეგინახა, ვედრო იყავი მისული და მიხსინი შენ დავკლასო, შენ არა ქალო, შენ. შენ უნამუსო ქალო, შენ. ა 120 ლარი მაქცევიან რო მეიპარე ჯენი. ჩამოგიგდე და განსწარდი ახლა მიტომ. კაცო დაწეროს მერე საჩივარი რა მაქვს ეს საჩივარი ფულს ვიხდი ჩვეულებრივად აბონენტი ვარ გადამხდელი კაცო. ა მთელი პენსიას ვიხდი გამოვიტანე მაგაზე. რა უნდა ამ ხალხს უკანონოდ ჭრიან ამ კაბელებს. რა ხელი აქვს ამ კაბელთან მაგენს კაცო? სახელმწიფოსია მაგე არის თელას. არა ვიცი არ არის ეს რა უკრება ერთი წუთი რა გვაცალეთ აი ანუ თქვენ ეხლა იძლევა არ არა თუ გაიყვანოთ მე მაგას დავაფიქსირებ თუ თქვენ უფლებას არ აძლევთ. აჰა. კარგი ბატონო, თქვენი პირადობა მომეწინა შეგიტანოთ. რასაც ითხოვთ. მომიცამთ. так, თამაში გამომდინარე 197 სადარბაზოდან მოქალაქე სოფხალის გამოყვანილი ჰქონდა ერთო ძენი. გამოყვანილი რატო მეტი არ მქონდა ჯერი მე ხო. თქვენ არ ცხოვრობდით აქ?.